საექსპორტო პროდუქციასთან დაკავშირებით შექმნილი პრობლემების გამო აჭარის მთავრობას დახმარების სახით სათანადო დაფინანსება გამოიყოფა. ამის შესახებ გადაწყვეტილება საქართველოს მთავრობამ მიიღო. სოფლის მეურნეობის მინისტრის დავით კირვალიძის განმარტებით იგივე მოხდება გურიის შემთხვევაშიც. საექსპორტო პროდუქციას, რომელიც გარკვეული მიზეზების გამო შეფერხებულია, ვინაიდან მოგეხსენებათ, მთავარი ბაზარი დაკეტილია, დღევანდელი გადაწყვეტილებით აჭარის მთავრობას გამოეყოფა სათანადო დაფინანსება, რათა აღმოუჩინოს დახმარება. ეს გაცხადდება და უკვე დაიწყება ეს პროცესი და შესაბამისად მექანიზმი ამისი უკვე დამუშავდება.